მეცადინეობა 81. მესამე ნომრის ქვენომრებში განხილულია სხვადასხვა მაგალითები გეომეტრიული პროგრესიის შესახებ. როგორც ვიცით, გეომეტრიული პროგრესია ეწოდება რიცხვთა მიმდევრობას, რომლის პირველი წევრი განსხვავებულია ნულისაგან, ხოლო ყოველი წევრი მეორიდან დაწყებული მიიღება წინა წევრის ერთი და იმავე ნულისაგან განსხვავებულ რიცხვზე გამრავლებით. რიცხვს, რომელზეც მრავლდება წინა წევრი, რომ მიიღოთ მომდევნო წევრი, გეომეტრიული პროგრესიის ნიშნელი ეწოდება და აღინიშნება თუ ასოთ. თუ A1, A2, A3 და ასე შემდეგ მიმდევრობა ქმნის გეომეტრიულ პროგრესიას, მაშინ ცხადია Q უდრის A2-ის ფარდობას A1-თან, უდრის A3-ის ფარდობას A2-თან და ასე შემდეგ, ანიშნაგით n-ის ფარდობას წინაწევთა ანიშნაგით n-1. გამიხილოთ მესამე ნომრის მესამე ქვენომერი. მოცემულია რიცხვითი მიმდევრობა 5.5 მერვედი, -3.3 მეოთხედი, 2.1 მეორედი და ასე შემდეგ. ქმნის გეომეტრიულ პროგრესიას. უნდა ვიპოვოთ ამ პროგრესიის მეექვსე წევრი. პირველ რიცხვში განსაზღვროთ პროგრესიის ნიშნელი Q. უდრის მეორე წევრის ფარდობას პირველ წევრთან. როგორც ხედავთ, B მეორე უდრის -3.3 მეოთხედს და A პირველი უდრის 5.5 მერვედს. Q უდრის A2-ის ფარდობას A1-თან, თუ გავითვალისწინებთ, რომ A2 უდრის -3.3 მეოთხედს. A1 უდრის 5.5 მერვედს. შევასრულებთ გამოთვლას, მივიღებთ Q უდრის -2 მესამედს. ახლა ვისარგებლოთ გეომეტრიული პროგრესიის ზოგადი წევრის ფორმულით. ანიშნაგით n უდრის A პირველის ნამრავლი Q ხარისხად n-1-ზე. თუ ამ ფორმულით ვისარგებლებთ, მეექვსე წევრისთვის მივიღებთ A6 უდრის A პირველის ნამრავლი Q ხარისხად 5-ზე. უდრის 45 მერვედის ნამრავლი -2 ხარისხად 5-ზე. შევასრულებთ გამოთვლას. გამოთვლების შედეგად საბოლოოდ მივიღებთ A6 უდრის -27-ს.